Zd Panta! Zd, zd, karche, datunas pirueli video aes, nu albat qvela gvitnobt da datunasat itsnobt chemi arxidan. Dges datunas shevekitkhebi ragatseebs da gavigebt. Das gadaigebs da nu მსგავს კითხვებს დავუსვავ, ასე რომ თავიდანვე დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და დაკვირდეთ ზარის ღილაკი. ეხლა მე წავედი კამერის მიღმა. ოპა, დაკითხვებს ველო და პიპ. თავი, ყველაზე თავი კითხვა, რაც არის პირველი, რა იქნება შენ არსი, ანუ თამაშები, ვლოგები, ჭამა. თუ რა? ჩემი ვიდეო შემდეგი იქნება ან Brawl Stars-ზე, ან Roblox-ზე. ოპა, ანუ მოკლედ რო თქვა, გეიმინგი იქნება ამაზე. გეიმინგი. გეიმინგი. და ჭამები. შემდეგი კითხვა, ფეხისომა, ძმა, რა თამაში გევასება ყველაზე ძალიან? Roblox-ი. Roblox-ი. ანუ ბევრი Roblox-ის ვიდეო დაიდება შენ არსე. და რა თამაში არ გევასება ყველაზე ძალიან? რა თამაში არ მევასება და აიცა PUBG. PUBG არ მევასება? რატო? კანდაღან თამაშობ ხოლმე და. და რა თამაში თამაშობ ყველაზე კარგად? Roblox. Roblox რა თამაში უნდა, მაგრამ ისეთი, აი Fortnite ხო მაგრამ თამაშობ. აა Fortnite ხო. Fortnite-ს თამაშობს, ანუ გიჟივით, ჩვეულებრივი ისა რა ქვია. მანია კიდო შევა. ნინძა. წავაგეცემა თუ კომპიუტერი. რა თქმა უნდა. კომპიუტერი ამა მეჩვენება. რომელ კლასში ხარ, რომ იცოდეს ხალხმა? მე-4. და რამდენი წლის ხარ? 9. დაბადების დღე როდის გაქვს? 2000, აა, პირველი ანუ. 2000 რამდენი? 2011. სახში ოქროს დაინახავთ? ოდერო. ოთხი. უშეგენაცვალე. შეგენაცვალე. თორმეტი. აუ შეგენაცვალე დათ. ჩოგჯოგაზე უნდა მოგვიყვე ახლა, როდის დაგარქვეს, ვინ დაგარქვა და რატო? ერთი წლის წინ დავარქვა, საბამ დავარქვა, დიო პარკ. ახლა წელს დამარქვა საბა. ну ჯერ ძალიან ადრია მართალია მარა გავიგე რომ ხუდები გეკნება ხო საით უნდა გამოჩდეს აი ხუდი ну პირველად რა ვიდეო გადაიღე ჩემთან ერთად გახსოვს კი აბა რა აბა Fall Guys-ი რა Fall Guys არა ჩემთან ერთად ვაფშე პატარა რო იყავი ა Fall Guys ა თუ გაცენ გლორი ხო? ხო, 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 ვეცარ მახსოვდა რა. ხა ბომბები დიო ძიშ. აი, ზევითაც რაღაცა არის, ხედა, აი, გამოწეული. კი და ბომბები დიო. ა, გაცენ გლორი კი არა, ეგ მახსოვდა Happy Wheels-ი რო ერქვა და. აი, ეს რო ვიხიოდი. ამ მომენტში ხა გაიხედე რამდენ გამომწერზე ხარ? გავიხედოთ 22300. ასე რომ, აუცილებლად. არის 179000. ну ertoshi brat 22000 ertoshi 22300 ham video arudebs sam patara video gamovida mara chemi azrit pirveli video eseti unda qopiliqo kho da datunas gare shegadavtsqita es video ro unda gadaigo amas mara imedi maks ro datunasats moezona kho magezona tsma kho kai iqo pirveli videos tvis gaastorebs წავიდით ახლა ჩვენ Roblox-ის ვიდეო დაიდება არხზე ძალიან მალე ასე რომ subscribe-ს წყვეტეთ ეს ვიდეოს დალაიქეთ და გააქტიურეთ ზარს ივას. Bye. Ორჩა.